სახელითა ამისათა და ძისათა და სულისაც მილისათა ჩვენთან არც მე მეთვა გაგახაროთ მეთვა მრავალს დაგასვით შეგეწიო დღევანდელი დღის მადლი დღევანდელი კვირის მადლი შეგეწიო დღეს ნახსენები დიდი წმინდანები ღირსი მამა ევთიმე დიდი რომელიც გახლავთ ერთ-ერთი დამფუძნებელი ბერმონაზმული ცხოვრების ერთ-ერთი სვეტი მეუდაბნოე ცხოვრებისა რომელმა ძალიან დიდი და ბევრი მამები გამოზარდა. გიგახლდათ ერთ-ერთი მასწავლებელი სწორედ საბა განწმენდილისაც და კიდე უამრავი მამისაც, რომელიც მისი ლავრიდან გამოვიდნენ. მინდა მოგივულცოთ აგრეთვე ჩვენი თანამედროვე წმინდანის, ბოლო დროინდელი ერთ-ერთი წმინდანის ექვთიმე კერესელიძის, ხსენების დღეს, რომელიც აღსარებელი გახლდათ, რომელიც იყო ქართული გალობის ერთ-ერთი ამაგდარი, რომელმაც შემოგვინახა ქართული გალობა, მან იცხოვრა ამისთვის, მიუძღვნა თავისი ცხოვრება ამასთან, მე თვითონაც როგორც ყოფილი მგალობელი, პირველ რიგში ყველა მგალობელს ულოცავ, ექვთიმე კერესელიძის ხსენების დღეს და მერთი შეეწირს ჩვენს ქვეყანას მისი ლოცვით და მისი ვედრებით. და ესეთი ადამიანები რომ ყვავდნენ ჩვენ, იმიტომაც მოვედი დღემდე და ინებოს უთანავარ არ გამოვლეულიყოს ჩვენს ქვეყანაში სამშობლოსათვის და სარწმუნოებისათვის თავდადებული ადამიანები, მე მჯერა რომ ესეც იქნება ღვთის მადლით და ღვთის წყალობით, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანას განსაკუთრებული მომავალი აქვს უფლის წყალობით და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მფარველობით. მინდა რამოდენიმე სიტყვით შევეხოთ დღევანდელ სახარებას, არ უნდა ისე გავატარო. იმიტომ რომ დღეს იქნა წარკული სახარება, რომელიც მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა ქრისტიანს მოუსმენია. შეიძლება ვთქვა, თვითონ არ წაუკითხავს თავიდან ბოლომდე სახარება, მაგრამ თუ ერთხელ მაინც სახლი უკურთხებია მას, აუცილებლად მოსმენელი იქნება დღევანდელი წაკითხული სახარება. რატომ? იმიტომ რომ სახლის კურთხების დროს იკითხება ხოლმე ყოველთვის ეს სახარება, რაც დღეს იყო წაკითხული. კონკრეტულად რომელი? კონკრეტულად დღევანდელი საკითხავი ეხებოდა მეზვერე ზაქეს, რომლის სახლშიც მიდის უფალი სტუმრად. და რატომ ვკითხულობთ ჩვენ სახლის კურთხევის დროს ამ სახარებას? იმიტომ რომ ყოველთვის ვიხსენებთ აი ამ კურთხეულ დღეს, როდესაც ზაქეს ეწვია ესეთი საოცარი ბედნიერება, რომ ღირსი გახდა იმისა, რომ მის სახლში შესულიყო თავად განკაცებული ძე ღვთისა, იესო ქრისტე. და ჩვენ ლოცულობთ ხოლმე და ვნატრულობთ, რომ აი როგორც ბევედრებით ხოლმე უფალს, როგორც ზაქეს სახლში ინები შესვლა უფალო, ისე ინები, რომ შემოხვიდე აი ამ სახლშიც, რომლის კურთხევასაც ეხლა ვახდებთ. რა ხდება, აბა მოდი გავიხსენოთ, აი რა შეგვიძლია ვისწავლოთ ჩვენ დღევანდელი საკითხავიდან. ვინ არის ზაქე? ზაქე არ მეზვერე. და წერია პირდაპირ სახარებაში, რომ იყო მდიდარ ფრიატო. ნახეთ? ანუ ძალიან მდიდარი იყო. მაგრამ ძალიან მდიდარი იყო რითი? რანაირი პროფესია ჰქონდა? ჰქონდა პროფესია, რომელიც ყველაზე დასაძრახი პროფესია იყო იმ დროისათვის ისრაელში. მებაჟე იყო. მეზვერე, რომელიც ხალხისაგან ხარკს კრებდა, გადასახადებს აგროვებდა. და შესაბამისად მდიდარი იყო. არ არის ნათქვა მის სახარებაში, არ არის დაკონკრეტებული, რომ თქვათ, რამდენად პატიოსნად მსახურობდა თავის საქმეში ზაქე. იმიტომ რომ მას აუცილებლად ექნებოდა გადაცნობები, როგორც მეზვერეს და თქვათ რაღაცა. იმიტომაც არ უყვარდათ ხალხს მეზვერეები, რომ ისინი ზედმეტს ართმევდნენ ხალხს ხშირ შემთხვევაში. და იმ ზედმეტით მდიდრდებოდნენ. ამიტომაც არის გახსოვს, როდესაც მეზვერეები და მხედრები მიდიან იოანე ნათლისმცემელთან, რომ ჩვენ რა გვეშველებაო, ეკითხებიან. იოანე ნათლისმცემელი მათ არ ეუბნება, რომ დაანებეთ თავი მეზვერეობას, დაანებეთ თავი, ვთქვათ, სამხედრო სამსახურს, არ ეუბნება ამას. პატიოსნად იმსახურეთ, ეუბნება. უმეტეს განწესებულისა თქვენისასა მოიქმთო და იმყოფინეთო თქვენი ჯამაგირიო.
ეუბნება ივანე რათლისებელი. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ თავად მეზვერეობა და სამხედრო სამსახური, თქვა დღევანდელი გაგებით რო თქვა რაღაცა ნებისმიერი ესეთი ძალოვანი სტრუქტურაში თქვა მსახურება ადამიანისა, სულაც არ წარმოადგენს თავისთავად გინდა თუ არა რაღაცა არასწორ და დამღუპელ მსახურებას. არამედ პირიქით, ესეც აუცილებელი სამსახურია, რომელიც ვიღაცამ უნდა გააკეთოს, უბრალოდ შენ უნდა ეცადო, რომ ეს ყველაფერი პატიოსნად აღასრულო. ნახეთ, მეზვერეობა ისეთი სამსახურია, სადაც შენ ძალიან დიდი საცდური გაქვს. და შენ თუ ამ სამსახურში ეცადე და მოახერხე და პატიოსნად იმსახურე, ძალიანად შეგეწირება ღვთისწინაშე, შეიძლება უფრო მეტ ღვაწლად შეგეწიროს, ვიდრე იმ ადამიანს, ვისაც ამ ხელა საცდური არ აქვს თავის მსახურებაში. უბრალოდ საშუალება არ აქვს, რომ თქვა რაღაცა გააფუჭოს. და ამ შემთხვევაში მეზორეებს ყოველთვის ჰქონდათ ამის საშუალება. ნუ ზედმეტია ეგო. ცხადია. უკასრევა. ცხადია, ზაქესაც აუცილებლად ექნებოდა რაღაც გადაცდომები. აუცილებლად ისიც რაღაცა არასწორს გააკეთებდა. მაგრამ მოდი მივაქციოთ ყურადღება ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნიუანსს. აი ზაქეს პორტრეტი ვნახოთ და მე რა თქმა უნდა ეხა ყველაფერი ეს ჩვენ უნდა გავიაზროთ და ყოველთვის პარალელები უნდა გავავლოთ საკუთარ თავთან. ცხადია ხო? ამისთვის ვკითხულობ ჩვენს ახალებს. ამიტომ ვართ ქრისტიანები. ვინ არის ზაქე? ნახეთ, ერთი ტანმორჩილი კაცი წერია პირდაპირო ჰასაკითა იყო მცირეო, ჰასაკი ძველქართულად სიმაღლეს ნიშნავს და არა დღევანდელი გაგებით ასაკს. სიმაღლით იყო პატარაო, დაბალიო და იცოდაო, რომ უნდა გამოევლო იესოსო იმ ადგილზეო. და რას აკეთებს ახლა ეს კაცი? ნახეთ, ხეზე ადის, ლეგვის ხეზე ადის, რომ დაინახოს იესო. მას ფიქრადაც არ მოსდის ის, რომ შეიძლება ისეთი საოცრება მოხდეს, რომ უფალმა მის სახლში ინებოს ხოლმე. ამაზე არც ოცნებობს ზაქეო. მაგრამ იმდენად მომდომებულია, რომ იხილოს, რომ ნახეთ რა ხდება და რატო შედის მასთან მე უფალი, ანუ აი საფუძველი ვნახოთ იმისა, რა არის, რომ უფალი შემოვიდეს შენ სახლში და შენს გულში. ნახეთ, ზაქე იმდაბნებს თავს. ეს მდიდარი კაცი და სახელგანთქმული კაცი, სხვასაკითხი ეს, რომ ის ბევრს არ უყვარდა როგორც მეზვერე, მაგრამ თვითონ ძალიან მდიდარი კაცი იყო და მისთვის ძალიან დამამცირებელი საქციელი იყო, რაც გააკეთა, რომ ხეზე ავიდა, რომ იქიდან უნდა რომ დაინახოს უფალი. ეხლა ეს ფიზიკური გაგებით ხეზე ავიდა, გასაგებია თავი დაიმდაბლა, მაგრამ სულიერად რა შინა არსებობს ამაში? ნახეთ, რომ ამ ახალთა ზაქე რამდენადაც ფიზიკურად დაიმდაბლა თავი, იმდენად სულიერად ამაღლდა სიმაღლეზე და იქიდან უნდოდა რომ დაენახა უფალი. ანუ ზაქე ყველაფერს აკეთებს, ცდილობს, ზაქეს სული შინაგანად მომზადებულია იმისთვის, რომ უფალი მიიღოს მან. მიუხედავად იმისა, რომ ცოდვილია და კიდევ ერთი სწავლება, ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არაერთხელ გვითხოვს ხოლმე, რომ ნუ გეშინიათ ცოდვების, თქვენი ცოდვების ნუ გეშინიათ, ნუ რასობის. ღმერთ შეუძლია ერთ წამში ახოცოს ყველა ჩვენი ცოდვა, თუ კი ჩვენი მხრიდან იქნება გულწრფელი სინანული და ნახეთ, ზარს აკეთებს ზაქე. ზაქე ნანობს იმ ყველაფერს, ზაქე სულში არის სული შემოსულება. ზაქე ძალიან კარგად ხვდება, რომ ცოდვილია. გასო მსგავსად იმ მეზვერისა, რომელიც შედის ტაძარში და უკან დგას და გულში მჯიხს იცემს, რომ მერთო მიხინე ცოდვილსა ამას, მხოლოდ ამ სიტყვებს იძახის, მეტი არ აქვს. და ფარისეველი გახსოს ხო, როგორ ლოცულობს, წირო წარდგება და ასე შემდეგ. გვექნება ახლა ცოტახანში მეზვერისა და ფარისევლის კვირა და ვისაუბრებთ მაგასთან დაკავშირებით. და ნახეთ რა ხდება. ზაქემ ძალიან კარგად იცის, რომ ცოდვილია. განსხვავებით თქვათ სხვა ადამიანებისაგან, რომელთაც თავი მართალნი გონიათ. და ეს არის გადარჩენის საწინდარი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის საწინდარი იმისა, რომ უფალი შემოვიდეს შენში, შენს გულში. შენ თუ თავი მართალი გგონია, შენ იზოლირებული ხარ ღმერთისაგან. საიმედოდ. საფუძველი იმისა, რომ უფალი შენთან მოვიდეს, არის შენი სინანული, შენი საკუთარი უღირსების განცდა, ცოდვების განცდა. და ზაქეს ეს აქვს. ზაქე ძალიან კარგად ხვდება, რომ ცოდვილია და კიდევ ერთხელ გეუბნებით, არც კი ოცნებობს იმაზე, რაც შემდგომ მოხდება.
მომგვალი შედის მასთან. ავიდა ხეზე და იქიდან იყურება და ეხა ყველა ადამიანი იყურებს, ხო ძალიან ბევრისთვის დასაცინი გახდებოდა, რომ ეხა ეს მდიდარი კაცი და სახელიანი კაცი ხეზე ასულა, იქიდან იყურება, უნდა რომ დაინახოს უფალო. გამოივლის იესო და პირდაპირ სახელით მიმართავს, რა თქმა უნდა, უფალი ღმერთია და მან ძალიან კარგად იცოდა, რაც ერქვა ზაქეს. ზაქე ისრაფე და გარდამოხედ. რამე თუ დღეს სახლსა შინა შენსა ჯერ არ ჩემი ყოფა ინახე. ხეთრა საოცარ სიტყვებს ეუბნება უფალი. ზაქე ეუბნება, ანუ რას ნიშნავს, რომ უფალმა მისი სახელი იცის, ნახეთ. უფალმა იცის ყოველი მონანული ადამიანის სახელი. იმიტომ რომ მონანული ადამიანი არსებობს, მონანული ადამიანი ცოცხალია. ადამიანი რომელსაც სინანული არ აქვს, ადამიანი რომელიც ამპარტავანია, იცოდეთ რომ ის მკვდარია სულიერად და მისი სახელი უფალმა არ იცის. გახსოვთ, როდესაც უფალი სხვადასხვა იგავს ყვება და როდესაც თქვა მაგალითად ის ხუთი ქალწულის შესახებ, რომლებიც უგუნურნი არიან და განსხვავებით იმ ხუთი ბრძენისაგან თქვა არ მოიმარაგებენ იმ ლამპრებში ზეთს, როდესაც მიდიან და უკაკუნებენ. რას ეუბნება მათ უფალი? არა გიცნი თქვენ, მე თქვენ არ გიცნობთ. ზაქეს იცნობს უფალი. რატო იცნობს? იმიტომ რომ ზაქეს სულში სინანულია. ზაქე გრძნობს საკუთარ თავს, ზაქე ცოცხალია სულიერად. და მიმართავს სახელი. იჩქარე ზაქე, ჩამოდი მაგიდან, იმიტომ რომ დღეს მე შენ სახლში უნდა შემოვიდე. რას ნიშნავს უნდა შემოვიდე, ნახეთ? ჯერას ჩემი ყოფა ისე უბნევა უფალი, თითქოს ვიღაცამ დაავალა უფალს. ნუ თითქოს მე ვალდებული ვარ, რომ მე დღეს შენ სახლში შემოვიდე. რატოა ესე ნათქვამი მიაქციეთ ყურადღება? აი თითოეულ სიტყვას მნიშვნელობა აქვს ახარებაში, აი ამ ნიუანსების გააზრებას აქვს მნიშვნელობა. ნახეთ? როგორ გითხრათ, აი რანაირად გითხრათ? სინანული საკუთარი ცოდვების განცდა და სული შემოსულება აქვს. აი როგორც უფალი გვეუბნება და პავლე მოციქული გვეუბნება, რომ სასუფეველიო უნდა დავიპყრათ, აი ისე იპყრობს უფალს. ნახეთ, უფალი თავს ვალდებულად თვლის, ღმერთი თვლის ვალდებულად თავს, რომ შევიდეს მონანული ადამიანის სახლში და მის გულში, თავმდაბალი ადამიანის სახლში და გულში. და ზაქე ესეთია. ზაქეც, რა თქმა უნდა, ჩქარულს, მაშინ რომ ჩამოხდება ხიდან და რა თქმა უნდა გაშლის დიდ სუფრას სახლში და შეიპატიჟებს უფალს. და ეს ვითომ მართალი ადამიანები რას აკეთებენ? დაიწყებენ რთვინვას. ცოდვილი კაცის ოჯახში შევიდაო და ეს თუ ცოდვილი კაცის ოჯახში შევიდაო, თვითონ რაღა გამოდისო. ეხა ადამიანები ნახეთ რა, როგორ გარეგნულად მსჯელობენ და აზროვნებენ. მაგრამ ზაქეს ხო ესმის ამათი ქილიკი, ჩურჩული, საერთოდ რა ინტერესებს? ზაქე უბედნიერესია, აღფრთოვანებულია, გახარებულია იმით, რომ ამ ხელა ბედნიერება ეწვია, რომ უფალი მივიდა მის სახლში. და რას ეუბნება გახარებული უფალს, ნახეთ? ეს არ არის ზაქეს მხრიდან თამომწონეობა. ზაქე არ იქებს თავს. არა უბრალოდ უფლის წინაშე აღსარებას ამბობს, ეუბნება. თითქოს ეუბნება, რომ უფალო, მე კი ვიცი, რომ ძალიან ცოდვილი ვარ, მაგრამ აი ნახე, როგორ ვიქცევი უფალო. რომ ზოგი ნაყოფთა ჩემთა მივსე გлахაკთა, ანუ ჩემს ქონებას ხშირად მე გлахაკებს უნაწილებ. და უკვე თუ ვისმე წილი დავსდევ, მივაგო 4 წილი. და თუ კი ვინმესთვის ოდესმე ზედმეტი წამირთმევია, ანუ აღიარებს, რომ წამირთმევია, ნახეთ? აღიარებს, რომ რაღაცა გადაცდომები ქონია მას თავის სახურებაში, მაგრამ როგორც კი მე ეს გამიაზრებია, 4 მაქს უბრუნებ მას. ნახეთ? ანუ იმდენს კი არ უბრუნებ, რამდენი ზედმეტი წავართვი. 4 მაქს უბრუნებ, რომ ის ადამიანი უკმაყოფილო არ დავთვალო, რომ ის გულში ხინჯი არ დარჩეს ჩემს მიმართ და ბოროტება არ დარჩეს. 1 მაქსდან 2 მაქს კი არ უბრუნებ, 4 მაქს უბრუნებ. მივაგო 4 წილი. და რას ეუბნება უფალი, ნახეთ? დღეს იქნა ცხოვრება ის სახლისა ამის. რამე თუ ესეცა შვილი აბრაამისი არსო და ამას ამბობს ყველას გასაგონად.
ანუ შენ საშვილი აブラამის ახარ პირდაპირ კი არ მიმართავ ზაქის არა აი სწორედ იმ მოქილიკე ფარისეულების გასაგონად ამბობს რომ აი თქვენ რომ გგონიათ რომ ეს მებაჟია და ზედ რომ არ უყურებთ და საკუთარი თავი რომ გგონიათ მართლები არ არის ეგრე აი ზაქეც ხონდა დღეს დღეს იქნა ცხოვრება ის ახლის ამის ამ სახლში დღეს სიცოცხლემ დაისადგურა რამე თუ ესეცა შვილი აブラამის იარს გახსოვთ ისინი იბრალებდნენ ზუსტად ამას ებრაელები რომ ჩვენო აブラამის თავმოვლები ვართო და ამითი თავი მოგქონდათ და თქვენ კი არა ხართო ეუნევ აブラამის თავმოვლები ფალე აი ზაქი არის აブラამის ჭეშმარიტის თავმოვლი ანუ კიდევ ერთხელ თქვა მოდი ჩემო კარგი ნახეთ რა არის საფუძველი იმისა რომ ფალმა დაიმკვიდროს შენს გულში და შენს სახლში სინდაბლე და სინამდვილე. მოდი ბარემ ისიც თქვა, რა შემთხვევაში დაიმკვიდროს უფალი იქ სადაც ჩვენ სახლს ვაკურთხებთ ხოლმე. იქ სადაც მონანული და თანდაბალი ადამიანები ცხოვრობენ. თორე რაც არ უნდა ეპისკოპოსმა და თუნდაც პატრიარქმა აკურთხო შენი სახლი თუ შენს გულში სინანული არ არის თუ შენს გულში განცდა არ არის საკუთარი უღირსებისა საკუთარი არარაობისა მერტის გარეშე თუ არა გაქვს შენ სინდაბლე იცოდე რომ ის მადლი როგორც მოვა ისე წავა შენს სახლში ვერ დაადგრება ვერ გაჩერდება შენს გულში და შენს სახლში ერთმა მოგცეს თითოეულ ჩვენთან ჩემო ძვირფასებო ზაქე სინანული განცდა ჩვენი საკუთარი ცოდვების. ერთმა გაგვაძლიო, შემდეგი კვირა არის უკვე მეზურისა და ფარისეულის კვირა, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. ზაქეს კვირით იწყება უკვე შემზადება დიდი მარხვისათვის. და ჩვენ ყოველ კვირა ამასთან დაკავშირებით აუცილებლად ვისაუბრებთ ხოლმე იმისთვის, რომ შევხვდეთ ღირსეულად დიდი მარხვის დასაწყის იმ შინაგანი სულიერი განწყობით, როგორც საჭიროა ქრისტიანისათვის მის საცხოვრებლად. ერთმა დაგვიცო, გადახარო, მადლი წაო და სიკეთე არ მოგაკულო, ზაქის სიმდაბლე და სინამდვილე მოუწეს უფალმა თითო ჩვენთანაც და დაგვიცოს და გავახაროს ჩვენთან არის მერტი.